რუსთავის მერია კიდევ ერთ ახალგაზრდულ პროექტს იწყებს და ახალგაზრდობის სასახლეში სამოქალაქო განათლების კლუბის ჩამოყალიბებას აანონსებს. პროექტი რუსთავის მერიის და საზოგადოებრივი საინიციატივო ჯგუფის მედიატორის თანამშრომლობით რუსთავის სკოლების და პედაგოგების ჩართულობით ხორციელდება. კლუბის შექმნამდე პროექტის მონაწილე ახალგაზრდები ჩაერთვებიან სამაგიდო თამაშში სახელწოდებით მედიატორი, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის ძირითადი პრინციპების შესწავლას და ახალგაზრდებში სამოქალაქო პასუხისმგებლობის ამაღლებას ისახავს მიზნად. რუსთავის ახალგაზრდობის სასახლე სამოქალაქო განათლების ცენტრში მსურველთა რეგისტრაციას 3 თვეში დაიწყებს. გაუზიარებენ სამოქალაქო კუთხით სიახლეებს, იმ ცოდნას, რომელიც აუცილებელია ძლიერი სამოქალაქო სექტორის შესაქმნელად ჩვენს ქალაქში და რა თქმა უნდა, რუსთავის მერიის გუნდი და ახალგაზრდული სამსახური ამ მიმართულებით აქტიურად გააგრძელებს როგორც მოსწავლეებთან, ასევე პედაგოგებთან მუშაობას. ძირითადად გათვლილი იქნება ახალგაზრდების მოქალაქეური პასუხისმგებლობის ამაღლებაზე, მოხალისეობრივი საქმიანობის პოპულარიზაციაზე და მუნიციპალიტეტის მუშაობის საქმიანობაში ჩართულობაზე. ჩვენმა საინიციატივო ჯგუფმა მედიატორმა ქალაქ რუსთავის მერიასთან თანამშრომლობით განახორციელა სამაგიდე საგანმანათლებლო თამაშის მედიატორის შექმნა.